პირველ და ორ მარტს საქართველოსში გამართება UEFA-ს და ევროსაბჭოს ხარდაჭერით გამართება სამიტი, რომელიც მიძღვნილია ფეხბურთ ჩართული ადამიანების რიცხვის დაცვასთან დაკავშირებით. საქართველოს ფეხბურთ ფედერაციის მიერ 2016 წლის განმავლობაში გაწეული სამუშაოები იქნა წარდგენილი UEFA-სთან. თქვენ მოგეხსენებათ, რომ შარშენ ჩვენ იმღონიძებით, რომელიც საქართველოს ფეხბურთ ფედერაციის თაოსნობით გამართა, 7000 ადამიანი გაიზარდა ქართულ ფეხბურთ ჩართული ადამიანების რიცხვი. შესაბამისად, ამის შემდეგ, როდესაც განხილული იქნა ეს ჩვენი პროექტები და სამომავლო გეგმები, რაც ჩვენ დასახული გვაქვს მიზნად და ჩვენ არ გავჩერდებით ამ რიცხვს და მასობრივ ფეხბურთს განვითარებაში და ფეხბურთ ჩართული ადამიანების რიცხვის გაზრდაზე კვლავ და კვლავ ვიმუშავებ გრძელვადიან პერსპექტივაში. აქედან გამომდინარე, UEFA-მ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს სამიტი, რომელიც პირველად იმართება ამ ფორმატში, საქართველოს ჩატარდეს. სამიტში მონაწილეობას მიიღებს UEFA-ს წევრი ქვეყნებიდან 13 ქვეყანა, მათ შორის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტები, გენერალური მდივნები, სპორტისა და განათლების მინისტრები სხვადასხვა ქვეყნიდან და აგრეთვე საერთაშორისო ექსპერტები.